pasajele cu concretul ăsta, am văzut. Din pasajele cu candidații, când văd oară, nu am mers-o cu spadăcile, dar de a mesa, și eu zic, urmă, e cu smișnuiți cu și a avea sectembrie și mai la mediu și greu. Picotul oară, am mers procesul de gartul, să a spus că s-a mai fost smișnuiți. Da, și că de ce oară, dar astfel, nu sunt așa de s-a Acum, da, am văzut că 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 am იმიტომ რომ თქვენ მოგესწრებათ 4 მოსამართლე რომელსაც ვადა გასდის სწორედ მათ წინააღმდეგ გამოდის აქტიურად ქართული ოცნება და ქართული ოცნების პარლამენტის წარმომადგენელი პარლამენტის წევრები. შესაბამისად ყველა შემთხვევაში თუ პროცესები დაიწერება და გადაიდება ეს ქართული ოცნების ინტერესებში შედის, ანუ ამ მოსამართლეებს დარჩათ ერთი თვე და ამ ერთი თვის განმავლობაში თუ რომელიმე პროცესის დასრულება ვერ მოხდება, ეს არის რა თქმა უნდა ქართული ოცნების ინტერესებში. ანუ იმ კრიტიკულ საკითხებზე და იმ კრიტიკულ პროცესებზე ვლაპარაკობ, რომელიც ეხება კაბელების საქმეს, უცხოური საქმეს და ასე შემდეგ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ქართულმა ოცნებამ შეეცადა პოლიტიკურ დისკუსიაში ჩაეთრია საკონსტიტუციო სასამართლო და მე ვფიქრობ, რომ მან ეს მოახერხა. რა შეეხება თავად მოსამართლეების საკითხს, ისინი მათ ვადა გასდით 30 სექტემბერს და პროცედურები უნდა დაიწყოს, უნდა დასახელდეს ახალი მოსამართლეები, მაგრამ როგორც უკვე აღნიშნე, ქართულ ოცნებას ყველაზე მეტად აწყობს ის, რომ ახალი მოსამართლეები ვერ დაინიშნონ, შესაბამისად მათ პრაქტიკულად დაანონსეს თავიანთ კომენტარებში ის, რომ სექტემბერში ვერ მოხდება ამ საკითხის გადაწყვეტა და მაღალი ალბათობით ეს არის რეალური, ასე ვთქვათ, რეალური პროგნოზი, ანუ მოვლენები სავარაუდოდ სწორედ ასე განვითარდება და დიდი ალბათობით მომავალი მოწვევის პარლამენტს ექნება შესაძლებლობა აირჩიოს ის 4 მოსამართლე, რომელსაც ვადა გაუვიდა. Რაც შეიძლება თქვენ, ანუ დავით უსაფაშვილის მიერ დასახელებულ კანდიდატურას, დღეს ველოდებით, უნდა ველოდოთ ამ კანდიდატურას. მე ვფიქრობ, რომ ამასთან დაკავშირებით თავად დავით უსაფაშვილი გააკეთებს განცხადებას. Ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო რაც შეიძლება ისე ვთქვათ, ხარმეზების გარეშე იმუშაოს და ამის პირობა არის ბუნებრივია ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ყავდეს მოსამართლეები. თუმცა თქვენ გახსოვთ ალბათ, ერთი მოსამართლე ვაკანტური ადგილი ძალიან დიდ ხანს იყო ვაკანტური და ბოლოს შეივსო ერთი წევრით პარლამენტმა მის შეთანხმობა. ამ შემთხვევაშიც ჩვენი პოზიცია რესპუბლიკელების არის ის, რომ მაქსიმალურად ხელი უნდა შევიწყოთ იმას, რომ საკონსტიტუციო სასამართლო იმუშაოს გამართულად. ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ და რა თქმა უნდა ეს შესაძლებლობა არის ის, რომ პარლამენტის თავმჯდომარემ დაასახელოს კანდიდატურა, იმიტომ რომ მას ეს უფლებამოსილება აქვს კანონით მინიჭებული. რაც შეეხება უკვე რამდენად გავა ეს კანდიდატურა, ეს უკვე პარლამენტში არსებული ფრაქციების, პარლამენტის წევრების ინდივიდუალური პასუხისმგებლობის საკითხია. თქვენ როგორც ფაციენტის მაჟორიტარობის კანდიდატი, ერთი კონკურენტი ხართ, აი ვის მიიჩნევთ თქვენს მთავარ მეგობრად? Მე არ გამოვყოფთ ესე განსაკუთრებულად არავის, ყველა კონკურენტს ინდივიდუალურად პატივს ვცემ და მზად ვარ მათთან გასახ კონკურენციაში ვუძლებ. კონკრეტულად სალომე. Რა შეეხება ქალბატონ სალომეს, ქალბატონი სალომე მიიჩნევს, რომ კარდაკარციარული ეს არის მოძველებული მეთოდები, მაგრამ მე არ ვიცი ჯერ მსოფლიოში პრაქტიკა, სადაც საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენელი თქვიდეს, რომ მოქალაქეებთან მისვლა არის და მათთან საუბარი, ასე ვთქვათ, მოძველებული პრაქტიკა. Მე ვფიქრობ, რომ ეს მისი შეცდომაა. ასევე ამურჩევნებს მინდა მიმართო, რომ დამოუკიდებელი ერთი დეპუტატი პრაქტიკულად ნიშნავს იმას, რომ ის ან ვერაფერს ვერ გააკეთებს და თქვენი ხმა იქნება დაკარგული, იმიტომ რომ საპარლამენტო ცხოვრება ცალსახად ნიშნავს გუნდთან მუშაობას. ან თუ თვლით, რომ სალომე ზურაბიშვილს იმიტომ უნდა მისცეს ხმა, რომ დამოუკიდებელია, ეს არის ქართული ოცნებისთვის მიცემული ხმა. მე მოვიყვანე არაერთხელ მაგალითები, დამოუკიდებელი დეპუტატი იყო კობა დავითაშვილი, რომელმაც მარტო პრაქტიკულად ვერაფერი ვერ გააკეთა პარლამენტში და მე თქვენ ვერ ხედავდით მას საერთო სესიაზე. რაც შეეხება სხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს, მე გამხსენებდი გია გაჩეჩილაძეს, გია ჟორჟოლიანს, რომლებიც სხვა პარტიას წარმოადგენენ, მაგრამ ისინი ისე შეერწყნენ ქართულ ოცნებას, რომ მათ დამოუკიდებლად ვერაფერი ვერ გააკეთეს.
მე ვფიქრობ რომ ამ გზას დღეს უკვე კონსერვატორი პარტიას ადგას. ამიტომ ნუ ვიქნებით ილუზიებში რომ სალომე ზურაბიშვილი არის დამოუკიდებელი კანდიდატი, ისაც რეალურად ქართული ოცნების კანდიდატი და ის თუ ეცდება განსხვავებული პოზიციის დაფიქსირებას და განსხვავებული სტრატეგიის წარმოებას პარლამენტში, ის იქნება განწირული წარუმატებლობისთვის, ან ის იქნება ცალსახად ქართული ოცნების წარმოებას. Თქვენმა რესპუბლიკელების წარმომადგენელმა ქალაქების თვისასწაულის აღნიშვნასთან დაკავშირების გააკეთა განცხადება, რომ ეს კავშირში არჩევნებთან და შესაძლოა ვიფიქროთ, რომ საქმეთ სახელისუფლებო რესურსის გამოყენებაზე. გულისხმობ სექტემბერში რამდენიმე ქალაქის თვისასწაულის აღნიშვნას. Რა გაძლიერდა ეს? Რომელმა გააკეთა მოგესალმებით? Dia, როგორც წესი, ქალაქის განცხადება, ქალაქის დღესასწაულები აღნიშნავდება ადგილობრივი ბიუჯეტების ხარისხით. Და თუ ეს ამ დღესასწაულებს აღნიშნავ, გამოყენებული იქნა წინას არჩევნო კამპანიის და აგიტაციისთვის, რა თქმა უნდა, მაშინ შეიძლება ჩაითვალოს, რომ ეს არის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და რა თქმა უნდა, ჩვენ ამ შემთხვევაში მიმოქმედებს სამართლებრივად და აუცილებლად მივმართავთ საჩივი ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და საარჩევნო ადმინისტრაციას. Იმიტომ რომ მოგეხსენებათ, თბილისობაც და ნებისმიერი ქალაქის დღესასწაული ყოველთვის ფინანსდება ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტიდან და ამ ღონისძიების კამპანიის წარმოება ნამდვილად დაუშვებია. Diak ta susvendi ro sheimushao sakhelmsipo politika romitats is sheimushaos mekhanizmebs rusuli agitatsiis da jubilidi zalitsila absolutnat ratkomonda vkhedavt sartves imitoro ert-erti politikuri zala Nino Burjanadzis politikuri partia pirdapir kampanias azarmoebs sarchelo reklamats ki aks okupati khvenis prezidentis aso vkhod kadrebit ratkomonda es aris sartkhis momtsveli იმიტომ რომ გაჩნდა არამხოლოდ მედია საშუალებები, არამედ პოლიტიკური ძალები, რომლებიც ღიად პირდაპირ დაუფარავად ეწევიან რუსეთის ხელისუფლების ინტერესების გატარებას ჩვენს ქვეყანაში, ამას არ ძმალავენ და მთელი მათი საარჩევნო კლიპი აგებულია სწორედ იმაზე, თუ როგორი კარგი და თბილი ურთიერთობა აქვს ნინო ბურჯანაძეს რუსეთის ხელისუფლებასთან. Რა თქმა უნდა, ეს არის პრობლემა, მაგრამ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ის არის, რომ ქართველი ამომრჩეველი ჩვენი ქვეყნის საზოგადოება არ იზიარებს ამ ბათუს, ამას ათანსტურებს არაერთი კვლევა, სადაც ცალსახად 70% ქვევით არ ჩამოდის იმ ადამიანების არჩევანი, რომლებიც თვლიან, რომ საქართველოს საერთაშორისო კურსი უნდა იყოს სწორედ ევროპული კურსი და ნატოში ინტეგრაცია. Ერთ-ერთი რეკომენდაცია ეს, რომ საქართველოს მთავრობამ უნდა შექმნას დეინფორმაციის ანალიზის, რეაგირების და პროპაგანდასთან ბრძოლის კოორდინაციის ჯგუფი. ანუ თვითონ ამ საჭიროს. ეროვნული უსაფრთხოების ერთ-ერთი სფეროა ინფორმაციული უსაფრთხოების საკითხი. Მე ვფიქრობ, რომ კრიზისების მართვის სამსახური უნდა მუშაობდეს სწორედ ინფორმაციული უსაფრთხოების საკითხებზე და ეს უნდა იყოს ერთ-ერთი მისი გამგებლის თემა. საპროცესო სასამართლო გამოიტანს დღეს გადაწყვეტილებას საარჩევნო ნომერებთან დაკავშირებით. როგორ გასაოცრებით საპროცესო სასამართლოსთან? Მე იმედი მაქვს, რომ საპროცესო სასამართლო მაინც გაიზიაროს ჩვენს არგუმენტებს, იმიტომ რომ საკითხი არ არის მხოლოდ და მხოლოდ იმაში, თუ ვის რა ნომერი მიენიჭება. რა თქმა უნდა, ნომრის მიენიჭებით ხელისუფლებამ და ქართულმა უცხოებამ დაადასტურა, რომ ბურჯანაძე და მისი ასე ვთქვათ გაერთიანება არის სატელიტი ოპოზიციური პარტია. ჩვენ ესეთები არაერთი გვახსოვს ისტორიაში, მაგალითად ნაციონალური მოძრაობის როსის ქრისტიან დემოკრატიული პარტია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ თავი აქ ასევე არის ის, რომ სამართლებრივი წესები ისევ თავდაპირა დააყენა სასამართლომ, რადგან ცენტრალურ საარჩევნო კომისიას პრაქტიკულად მიანიჭა პარლამენტის ფუნქციები და მას მისცა ახალი ნორმების, ახალი წესების დადგენის შესაძლებლობა, მაშინ როდესაც საარჩევნო კოდექსი ძალიან მარტივად და ნათლად ადგენდა იმ პროცედურებს, რასაც ჩვენ მოსაჩვენებთ. ოდიში არის ის საქართველოს ჯარის კაცების დაკრძალვის სამხედრო ცერემონიალური რაიონის ეს იმას ნიშნავს, რომ გამოძიებამ ცერკვის პერსონალს დასწრება და ასევე მონიტორინგის შეგარდა განცხადება, რომ ის უწოდა საქართველოს არავის შესაბამისი სერტიფიკატები და ის ეს ნაწილის შეშობას და დასამსახურებელი მე როგორც წავიკითხე ძებნის ასე ვთქვათ პროცედურები დასრულდა და შესაბამისად
არ გაგრძელდება ვერი სამწუხარო ვერი პოვეს ეს ადამიანები, მაგრამ მე არ მესმის გარდაცვალების ცერემონიალის ჩატარება, იმიტომ რომ არსებობს მაგალითად სამოქალაქო კოდექსი, რომელიც ადგენს ადამიანის უგზო-უკვლოდ დაკარგულად და გარდაცვალების გამოცხადების ვადებს და პერიოდებს. ამიტომ არ ვიცი რატომ ჩქარობენ ამ პროცედურების ჩატარებას, ეს სულად გაურკვეველია ჩემ. Ata, თავდაცვის ministris განცხადებიდან გამომდინარე, რომ გარკვეული დაკავები იკვეთება, ხომ არ ფიქრობთ? Სადიკვეთება და სამწუხნების ჩატარების საქმესთან დაკავშირებით. ხომ არ ფიქრობთ, რომ გარკვეულწილად პასუხისმგებლობა ოპერატორების მიმართაც დაეკავშირებს? Მე არ ფიქრობ, რომ ეხლა პასუხისმგებლობაზე უნდა ვისაუბროთ ამ ნაწილში. Გადასცეს გენინსპექციას, შეისწავლოს საკითხები და მე ვიჩელო თავსაკუთრებს. Ხო, გარკვეული პატრონალიზმის და რა შეიძლება ძალიან ცუდია რომ გაიქცათ ძალიან ცუდად მუშაობენ სამართალდამცავი ორგანოები, როდესაც ცვრილი გაიქცევათ პატიმარის სასამართლოდან. ამის მეტი რა შეიძლება. Კატრინა. Ანუ ძალიან საკმაოდ რთული შეკითხვა, იმიტომ რომ შემთხვევაში ალბათ არ არსებობს ძნელება, სამართლებრივი საფრთხე ძალიან ზოგადი ფრაზა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უმეტეს შემთხვევაში არ არსებობდა ნება. Ჩვენ ძალიან ხშირად ვლაპარაკობდით ამაზე პარლამენტის ტრიბუნიდანაც, როდესაც სუსის მეთოდები აიქნა უცვლელი, მიუხედავად იმისა, რომ სამართლებრივი რეფორმა ჩატარდა, მაგრამ დღევანდელმა სუსმა შეითავსა სრულიად ის მეთოდები, რითაც მუშაობდა ნაციონალური მოძრაობა, რითაც მუშაობდა წინა ხელისუფლება, სამართლებრივი აღდგენაზე ლაპარაკი ზედმეტია, იმიტომ რომ ეს ორგანო იქცა და სამწუხაროდ მან შეისისხოვცა შანტაჟის მეთოდები და ეს გამოვლინდა არაერთი ფაქტით და უკანასკნელი სამწუხაროდ ეს იყო სტურუას შემთხვევა. ამიტომაც სამართლებრივი აღდგენას უნდა პოლიტიკური ნება, არა მხოლოდ კანონმდებლობის ცვლილება, რომელსაც მეტაკლებად ვახერხებდი პარლამენტში, არამედ უნდა ერთიანი პოლიტიკური ნება და აღმასრულებელი ხელისუფლების ღედაღამე შეუჩერებელი მუშაობა ამასთან დაკავშირებით, რომ ეს ნება აღსრულდეს.